მოდი ჩვენ გავაგრძელოთ ძვირფასებო ფილიპელთა წერილის შესწავლა. ფილიპელთა პირველი თავის 19 მუხლზე ვართ. პავლე მოციქული წერს, ვინაიდან ვიცი, რომ ეს ყველაფერი ჩემ ხსნად მომიბრუნდება თქვენი ლოცვითა და იესო ქრისტეს სულის შეწევნით. პავლე მოციქული ბევრს არ მოსწონს ჩვენ ვისაუბრეთ წინამსახურებაზე. არ მოსწონდათ იუდეველებს ჩაუსაფრდებოდნენ და საჭმელს არ შევჭამთ, მანამ არ მოვკლავთ პავლესო. არ მოსწონდათ რომაელებს და პავლე მოციქული ციხეშია დაპატიმრებული არის. მაგრამ ის ამბობს, რომ ყველაფერი ეს ჩემს ხსნად მომიბრუნდება. ყველა ის წინააღმდეგობა, რომელიც შენ გაქვს იმის გამო, რომ სწორ გზაზე დგახარ, იცოდე, რომ შენ საშველად მოგიბრუნდება ის ყველაფერი. თუ შენ სწორ გზას დაადგები, იცოდე, რომ ყველა მოგიძულებს. მათ, ვისაც არ სურს სწორ გზაზე დგომა. მაგრამ იცოდე, რომ შენი სწორი გზაზე დგომა არის ერთადერთი შანსი, რომ შენი საყვარელი ადამიანები გადარჩნენ. შენ სწორ გზაზე დგომა შენს ახლობლებში არის შანსი იმისა, რომ ისინი დადგნენ სწორ გზაზე. ამიტომ შენ შეიძლება გრძნობ და ფიქრობ, რომ რაღაც განსხვავებული ვარ, არა ვარ ისეთი, როგორც ყველა არის და ეს დისკომფორტს გიქმნის, მაგრამ უნდა იცოდე, რა მნიშვნელობა აქვს შენს დგომას. იცით ძვირფასებო, ზოგჯერ არის ხოლმე ოჯახში, ახლობლებში ყველა ცუდი გზით, არასწორი გზით მიდის, მაგრამ შენ რომ არსებობ ოჯახში, ეს კრავს მას და ეს აძლევს საფუძველს იმისას, რომ მშვიდობა იყოს ამ ოჯახში. შენი ოჯახის წევრები შეიძლება გეუბნებიან, გეჩხუბებიან, სხვანაირი ხარ, გააჭირეს საქმე, რა ყველაფერში რაღაცას ეძებ და უკირკიტებ, მაგრამ შენ უნდა იცოდე, შეიძლება მათ არ იციან და ვერ ხვდებიან, მაგრამ მათი კეთილდღეობის და სწორი მშვიდობის საფუძველი ხარ და არის შენი არსებობა. ამიტომ პავლე არსებობდა, პავლემ არ გადაუხვია, პავლე იდგა და ამიტომ დღეს ჩვენ გვაქვს საფუძველი, რომ ვემსგავსოთ მას. პავლე მოციქული ამბობს, მე მსგავსეთ მე. ნუ ემსგავსებით სხვას, შეხედეთ მე როგორ ვდგევარ, როგორ ვარ მყარად დამყარებული. ამიტომ ჩემო ძვირფასო მეგობარო, იდექი სწორად და არ გადაუხვიო. თუ შენ გვერდებიდან გაქვს ძლიერი დარტყმები, იცოდე, რომ ისინი ვერ ხვდებიან შენს მნიშვნელობას, მაგრამ შენ უნდა ხვდებოდე შენს მნიშვნელობას იმ საზოგადოებაში, იმ ოჯახში, რომელშიც ხარ. ამიტომ პავლე ამბობს, რომ ყველაფერი ეს ხსნად მომიბრუნდება თქვენი ლოცვითა და იესო ქრისტეს სულის შეწევნით. პავლე მოციქული ამბობს, რომ მე მჭირდება თქვენი ლოცვა და იესო ქრისტეს სულის შეწევნა.